რეგიონის ფერმერებს სადაზღვო კომპანიის წარმომადგენლები ხვდებიან. ფერმერები აგროდაზღვევის შესახებ დეტალურ ინფორმაციას ეცნობიან. აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამაში დღეისათვის 5 კომპანია ჩაერთო. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივის თანახმად, აგროდაზღვევის სტიმულირების მიზნით სახელმწიფო სადაზღვო თანადაფინანსებით მოხდება. ფერმერს 12 ტონა ციტრუსში 30 ლარის გადახდა მოუწევს. დანარჩენ 480 ლარს სახელმწიფო დაფარავს. როგორც შეხვედრაზე მყოფი ფერმერები განმარტავენ, ისინი აგროდაზღვევის პროგრამაში ჩართვას აპირებენ. კომპანია ალდაგი ფერმერებს ციტრუსის და სუბტროპიკული კულტურების დაზღვევას სთავაზობს. კომპანია ზარალ სეტყვის, ჭარბინალექის, ყინვისა და ქარიშხლის შემთხვევაში აანაზღაურებს. აგროდაზღვევაში ჩართვისთვის ფერმერებს სპეციალური განაცხადის შევსება მოუწევთ. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დღეს გამართულ შეხვედრას აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. დაზღვევა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია დავაპირებ ჩართვას, იმას და მიუხედავად, რომ არის კლიმატური პირობები ძალიან ცუდი, ზოგ შემთხვევაში სიტყვა არის მოსალოდნელი, დაუშვათ ან ყინვა ან რამე, ამ შემთხვევაში დაზღვევა უცილებელია. ცოტა მაქვს, ბევრი არ არის ჩვენი, რა ქვია, ციტრუსის ბაღი, მაგრამ ვაპირებ, რომ დავაზღვევ. ჩვენ მივესალმებით სოფლის მეურნეობის ამ ინიციატივას. აქტიურად ვართ ჩართულები ამ დაზღვევის განხორციელებაში. ჩვენი წარმომადგენლები მთელი საქართველოს მასშტაბით ახორციელებენ ინფორმირებას, დეტალურ ინფორმირებას ფერმერების. სუბსიდირება ხდება ამ დაზღვევის 90-ამდე და 95%-ამდე ანაზღაურებს პროექტების სააგენტო და 0.5%-ს ფერმერი. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სადაზღვო კომპანიებს, რომლებიც ასე აქტიურად არიან ჩართულები, ინფორმირებას ახდენენ მოსახლეობისაც და აქედან გამომდინარე მე მინდა გითხრათ და გარწმუნოთ, რომ აქტიურად არის ჩართული ასეთი ფერმერები, დაინტერესებული არიან და აზღვევენ თავიანთ პროდუქციას.